შემთხვევა თბილისში, ვარკეთილში პიტბულის ჯიშის ძაღლი სამ ადამიანს თავს დაესხა, მათ შორის ერთი ძაღლის პატრონია, რომელსაც მრავლობითი დაზიანებები აქვს. 40-წუთიანი თავდასხმის შემდეგ შინაური ცხოველი ადგილზე მოკლეს. იყო ძალიან მშვიდი გაწონასწორებული ძაღლი. ასე აღწერენ თვითმხილველები პიტბულის ჯიშის ძაღლს, რომელმაც სამ ადამიანს, მათ შორის პატრონს მრავლობითი დაზიანება მიაყენა. როგორც შემთხვევის ადგილზე მყოფი პირები იხსენებენ, ძაღლის იერიში ადამიანებზე 40 წუთის განმავლობაში გრძელდებოდა. ადგილზე მისული სამართალდამცველები გარდაუვალი საჭიროებიდან გამომდინარე იძულებულნი გახდნენ ძაღლის ლიკვიდაციის გადაწყვეტილება მიეღოთ. რამ გამოიწვია შემთხვევა, რატო მიიღო ძაღლმა ესეთი გადაწყვეტილება და თავს დაესხა სრულიად უწყინარ სიტუაციაში ამ ქალბატონს, რავი, ამოუხსნელიელი ყველასთვის, ვინც სიტუაცია შევესწარით. ადგილზე, სადაც ინციდენტი მოხდა, შინაური ცხოველების მეპატრონეები ხშირად იკრიბებიან, რაც ადგილობრივ მოსახლეობას დისკომფორტს უქმნის, რადგან როგორც ამბობენ, ამ ტერიტორიაზე ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც ცხოველებს ერთმანეთთან აჩხუბებენ. აქ მოყავს, აქ ასეინებს, აქ აჩხუბებს ამ ძაღლებს. აი იქნება თუ ამას მოევლება. მსგავს შემთხვევებს ცხოველთა უფლებების დამცველები რიგ პრობლემებს უკავშირებენ, მათ შორის ცხოველთა კეთილდღეობის კანონის არარსებობას, ასევე იმ ვალდებულებების უგულებელყოფას, რაც შინაური ცხოველის მფლობელს გააჩნია. სპეციალისტების თქმით, მოქალაქეები, რომელთაც შინაური ცხოველები ჰყავთ, ვალდებულნი არიან იზრუნონ მათ სოციალიზაციაზე და აიღონ შესაბამისი პასუხისმგებლობა. პატრონია მთლიანად პასუხისგებელი. ძაღლებზე ნუ გადავტეხავთ ამ პრობლემას, ეს ერთი. მეორე, ჩვენთან რატომღაც არ არის არც სკოლა და არც ტრადიცია იმისი, რომ ძაღლი უნდა დადიოდეს კინოლოგთან. ჩვენ არ გვაქვს ცხოველთა კეთილდღეობის კანონი. კეთილდღეობა არამხოლოდ პატრონების პასუხისგებლობას გულისხმობს, მათ უფლებებსაც გულისხმობს. უამრავი ადამიანი ზუსტად რომ ცხოველების უფლებებსაც არღვევს. ყველას არ შეიძლება ყავდეს არც ბალონკა, არც პიტბული, თუკი იმან არ იცის, როგორ უნდა მიხედოს. დედაქალაქის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიერ შემუშავებული დადგენილების საფუძველზე, ცხოველთა მონიტორინგის სამსახური შინაური ცხოველების მოვლა პატრონობასთან დაკავშირებით არსებული რეგულაციების დარღვევის ფაქტებზე, პერიოდულად მონიტორინგს ახორციელებს და სამართალდამღვევ პირებს აჯარიმებს. მოქალაქეთა ცნობიერების გაზრდის კუთხით უწყება საინფორმაციო კამპანიას აქტიურად აწარმოებს. ცხოველის გასეირნება საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილებში, პარკი, სკვერი, ბაღი, სტადიონი, მსგავსი ადგილები, სადაც კონცენტრირებულად ხდება ადამიანების თავშეყრა. ამ შემთხვევაში დღის საათებში, დილის 11 საათიდან ღამის 23 საათამდე, შესაძლებელია ცხოველის გასეირნება გრძელი საბმელით და ალიკაპით. სამართალდარღვევების შემთხვევაში სააგენტო პერმანენტულად აჯარიმებს სამართალდარღვევ პირებს. შემთხვევა გუშინ, ვარკეთილში, საღამო საათებში მოხდა. მრავლობითი ჭრილობების მიუხედავად, დაზარალებულებს სიცოცხლესთან შეუთავსებელი დაზიანებები არ ეღინიშნებათ. ისინი სამედიცინო მეთვალყურეობას აღარ საჭიროებენ. სამივე დაზარალებული მკურნალობას შინაგრძელებს.